და ვილაპარაკებთ დღეს ნეირობიოლოგიაზე, ვილაპარაკებთ ემოციების ბიოლოგიაზე, ვილაპარაკებთ რას ნიშნავს შიში, რას ნიშნავს სიყვარული, რას ნიშნავს მიჩვევა და რა არის ამ ყველაფრის ბიოლოგიური საფუძველი, ხო? აი მოლეკულებს გავიცნობთ, რომლებიც გვაძლევენ საშუალებას, რომ თქვათ ერთგულებაზე ვილაპარაკებთ ასევე, ვილაპარაკებთ იმაზე, რას ნიშნავს პოლიგამია და მონოგამია და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი სანამ თვითონ მოლეკულებზე მივალთ, ხო, უნდა გავიგოთ მექანიკურად სათხდება, ხო? ანუ უნდა გავიგოთ, ცოტა გადავხედოთ ნერვულ სისტემას, ვნახოთ რისგან შედგება და სად ხდება ამ თუნდაც ამ ჩვენი ემოციების ფორმირება, ხო? თავი ნერვულ სისტემაში ვინ ყავს? ნეირონები, ხო? ანუ თავი ნერვული უჯრედები, თავი რატომ? იმიტომ რომ ნეირონი არის ის, სადაც ვრცელდება ეს ნერვული იმპულსი და ნერვული იმპულსი რა არის? ელექტროული მუხტია, რომელიც დადის ამ ნეირონებზე, იყენებს ნეირონს როგორც კაბელს. იყენებს ნეირონს როგორც კაბელს და ამ კაბელზე მოძრაობს. ნეირონს აქვს თვითონ ნეირონს ორი ნაწილი. აქვს თავი, ანუ დენდრიტი, აი ეს ნაწილი და დენდრიტი ქვია, იმიტომ რომ დენდროს არის ხე და ხესავით ეს დატოტვილი მორჩებიანი ნაწილი აქვს. ნუ მე აქვს ესეთი გრძელი მორჩი, ანუ აქსონი. აქსონი არის ის ნაწილი, სადაც ვრცელდება ნერვული იმპულსი. ესეთი გრძელი უჯრედია, უჯრედის გრძელი ნაწილია, რომელიც დაფარულია ცხიმით. მაგრამ დაფარულია ცხიმით არა მთლიანად, არამედ აი ესე ნაწყვეტ-ნაწყვეტ გაწყვეტილი ადგილები აქვს, სადაც გადახტება, ესე ხტომა-ხტომით ვრცელდება ეს ელექტროული მუხტი, ხო? მაგრამ ამას გარდა კოკაის რექციაზე ხარ იყავით რომელიმე? კოკაის. ძალიან კოკაის ლექცია იყო, ძალიან კაი ლექცია იყო სათავეში. ამას გარდა ნეირონების გარდა გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ნერვული უჯრედები, გლიური უჯრედები, რომლებიც აქამდე ითვლებოდა, რომ არის უბრალოდ დამხმარე უჯრედები ნეირონებისთვის და უბრალოდ მარტო ნეირონებს ეხმარებიან და ეხმარებიან რაში? აჭმევენ, ანუ საკვებს ნეირონი იღებს აქედან, აცმევენ, ანუ აი ცხიმოვან გარს უკეთებენ, იცავენ მექანიკურად დაზიანებისაგან, ბუფერს ქმნიან ფაქტიურად და ამას გარდა, თქვათ, ულაგებენ ნეირონებს გარემოს, რაც ნიშნავს რას, რომ რაღაცა ნეირონი რო კვდება, ამ ნეირონის კვდარი ნეირონის დაშლა და მოცილება აი იმ ადგილიდან, სადაც ის იქამდე ცხოვრობდა, არის ამ გლიური უჯრედების დამსახურება. ეხლა შევხედოთ თვითონ ნერვული იმპულსი როგორ მოძრაობს, როგორ ხდება აი რაღაცა აღგზნების გავრცელება ნეირონებში. აი რასაც ეხლა უყურებთ, აი მოძრავს სინათლეს, ეს არის ნერვული იმპულსი და იმდენად რამდენადაც დატოტვილია ეს ნეირონები, შეუძლია ნერვულ იმპულსს რამოდენიმე ნეირონზე გადავიდეს და არა მაინდამაინც ესე სწორხაზოვნად, როგორც კაბელში ერთ კაბელიდან ერთ კაბელში მოძრაობს, ასე არ ხდება ნერვული იმპულსის გავრცელება. აი ხედავთ, რომ სხვადასხვა ნეირონები აღიგზნება და გადათამაშება ხდება მერე ამ იმპულსის. ეხლა რას უყურებთ აქ? ეს ელექტროული მუხტი რომ მოძრაობს, რაღაცა მომენტში უჯრედი ხომ თავდება. ერთი უჯრედიდან მეორეზე ვერ გადახტება ეს იმპულსი და შესაბამისად ხდება რა? გარდაიქმნება იმპულსი რაღაცა ქიმიურ ნივთიერებებად, ცილებად და ჩაიღვრება, მერე ამას ქვია სინაფსური ნაპრალი, ანუ ჩაიღვრება ორ ნეირონს შორის. აქედან ელექტროული მუხტი წამოვიდა, დაგროვდა რაღაცა რაოდენობით ეს ქიმიური ნივთიერება, გადმოიღვარა და გადმოღრილი მერე აღიზიანებს რეცეპტორებს შემდეგ ნეირონზე და რთავს, გარდაიქმნება ისევ ელექტროულ მუხტად და აგრძელებს ისევ მოძრაობას. ერთხელაც შეხედეთ, რომ მიხვდეთ რას ვამბობ, თავის ტვინზე აქ ლაპარაკი, მაგრამ ზუსტად იგივე ხდება, ვთქვათ, პერიფერიულ ნერვულ სისტემაშიც და ზურგის ტვინშიც. ეს მუხტი როგორ მოძრაობს, ეს
დადებითად დამოხტული მოხდი, როგორ გადაადგილდება ნეირონზე და მე ვნახავთ, როგორ გარდაიქმნება ის რაღაცა ქიმიური ნივთიერებები და ეს ქიმიური ნივთიერებები როგორ ჩაიღრება სინაფსში და გააღიზიანებს შემდეგ ნეირონს. აი ეს ხალხო, რაც აქ არის ჩაღრილი, ხო? ეს არის თუნდაც ის, როგორ სწავლობთ ჩვენ და როგორ ვიმახსოვრებთ. იმიტომ რომ ეს ცილები რო ჩაიღრება, ეს ცილები არიან მეხსიერების კვალს ვეძახით და ჩანაწერი ინახება, ინფორმაცია ინახება აი ამ ცილების საშუალებით. უთქვავს თქვენთვის ოდესმე ვინმეს რომ მეცადინეოთ, კევი დაღეჭეთო რაღაცა, ხო? რატო? გემოს ჩანაწერი ისევე ინახება, როგორც ინახება ის, რასაც თქვენ სწავლობთ, აი ესე ქიმიური ნივთიერებების სახით. როგორც კი ამ გემოს ჩართავ, ანუ ჩაიდებ იგივე გემოს კევს, ხდება რა? ირთვება აი ის წრედი, რომელშიც გემოსთან ერთად ჩაწერილია ეს ინფორმაცია, რასაც თქვენ მეცადინეობდით. და შესაბამისად, გახსენებაში ეს გემო გეხმარება ზუსტად ესე. აი ესენი გაღიზიანდება, იმიტომ რომ აი ეს ჩაღრილი ნივთიერებები გემოს გაგების დროს წარმოიქმნება და გახსენებს იმ დანარჩენსაც, რასაც მეცადინეობდი იმ დროს, როდესაც ამ კევს ღეჭავდი, ხო? ეხლა ნეხსიერებაზე ჩვენ დღეს ბევრს არ ვილაპარაკებთ, ემოციებზე ვილაპარაკებთ. ემოცია რა არის საერთოდ? როგორ ფიქრობთ? აი რა უნდა იყოს ემოცია? რაღაცა ცვლილება ხდება, ხო, ჩვენ ორგანიზმში. შიში, აი რომ მეშინია რაღაცის, ხდება რა, გულისცემა მიჩქარდება, ხო? რომ მიყვარს ვიღაცა, შეიძლება ღამე არ დამეძინოს, ან მადა შემეცვალოს, ხო? ხდება. ეს ყველაფერი არის ემოცია და ემოცია შეიძლება იყოს ან პასუხი შიგნით ორგანიზმში მომხდარ რაღაცა ცვლილებაზე, ან პირიქით ამ ცვლილებაზე მერე ორგანიზმის პასუხი. ანუ ან შეიძლება ქიმია შემეცვალოს და ამან გამოიწვიოს რაღაცა მერე, თქვა გულის შეკუმშვა, ან ორი ურთიერთსაწინააღმდეგო, მაგრამ არა ურთიერთგამომრიცხავი თეორია, ან გულის შეკუმშვა რომ მიჩქარდება, ხო? ამაზე შემიცვალოს მერე ქიმიური მდგომარეობა მასში, ორგანიზმში. ყველაფერს ამ ემოციებს მთლიანად, ხო? აკონტროლებს ჩვენ თავის ტვინში ემოციური წილი გვაქვს თავში და ამ წილის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის ამიგდულა, ეს არის ჯირკვალი, ნუშის ფორმის ესეთი ჯირკვალია, ამილოიდური ჯირკვალია, რომელიც აი ესეთი ფორმის არის. ეს ლიმბური წილი ესეთ ფორმის არის და ერთ-ერთი ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანი არის ამიგდულა. ეს ამიგდულა არის ძალიან საინტერესო ვიღაცა. არის ტვინში ჯირკვალი. ტვინში რამე სხვა ჯირკვალი იცით? ჰიპოფიზი მაგალითად, ხო, რომელიც ზრდის ჰორმონებს გამოიმუშავებს. აი დაახლოებით ეგეთივე რაღაცაა ეს ამილოიდური ჯირკვალი. ოღონდ ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ სქესობრივი ნიშანია ერთ-ერთი. ანუ ქოთ იმის გარდა რომ ჩვენ ჩონჩხის აგებულებაში და ანატომიური განსხვავებები გვაქვს დედრობით და მამრობით ინდივიდებს შორის, თუნდაც ამ ამილოიდური ჯირკვლის მიხედვითაც ესეც ერთ-ერთი სასქესო ნიშანია, ნიშნად შეიძლება ჩაითვალოს და განსხვავებაა ქალსა და მამაკაც შორის. მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფეროს ამიგდულები ქალში და კაცში სხვადასხვანაირად არის განვითარებული. კაცებში უფრო დიდი ზომისაა მარჯვენა ნახევარსფეროში არსებული ამიგდულა და ქალებში უფრო დიდი ზომისაა მარცხენა ნახევარსფეროში არსებული ამიგდულა, ხო? ეხლა ხდება რა? ძალიან საინტერესო რა? სხვადასხვა რაღაცას აკეთებს მარჯვენა და მარცხენა ნახევარსფეროს ეს ჯირკვლები. მარცხენა არის ემოციური მეხსიერების მაგენერირებელი, გამკეთებელი და მარჯვენა არის ნეგატიურ რეაქციებზე პასუხისმგებელი. ამიტომ რომ ზოგადად მამაკაცები ბევრად უფრო აგრესიულები არიან ვიდრე ქალები. ამას გარდა ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს ამიგდულას, მარტო ეხა ზოგადად ეხა ეს ემოციების ფორმირება ბევრს არაფერს არ გვეუბნება. ერთ-ერთი მაგალითად რაშიც მონაწილეობს ზუსტად ვიცით ამიგდულა, არის შიშის ფორმირება. როგორ აღმოაჩინეს ეს? არსებობს გენეტიკური დაავადება, რომლის დროსაც ხდება რაღაცა მუტაცია და ამიგდულა კეთდება დაზიანებული.
ანუ ამი არსებობს ჯირკვალი, მაგრამ უჯრედები აქვს დაზიანებული. და ესეთი ადამიანები ხდებიან აბსოლუტურად უშიშარები. აბსოლუტურად არანაირი შიშის გრძნობა არ აქვს. ანუ ახლა მე რო ფანჯარაზე დავდგი აქ, ხო? რა დამემართება შემეშინდება? Ну, უნდა შემეშინდეს, იმიტომ რომ შეიძლება გადავარდე, ხო? და ამიჩქარდება ვთქვათ, გული და გული მიჩქარდება რატო რომ ეშინია? ანუ მაქტიურებს იმისთვის, რომ რაღაცა ხო, კონტრრეაქცია მქონდეს, ხო? ეს არის ერთ-ერთი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ევოლუციური ნიშანი, რომ მე შინოდა ვიღაცა რომ მომდევდა, უნდა გავქცეულიყავი. გავიქცეოდი კარგად, თუ ადრენალინი მქონდა ბევრი, ანუ თუ გული სკუნთი კარგად მუშაობს, იმიტომ რომ ადრენალინის რეცეპტორები გულის კუნთში ცარცებობს, ბევრი სისხლი მიეწოდება კუნთებს და ნუ ჩქარა გავრბივარ, ხო? ბევრი სისხლი მაქვს, ბევრი ჟანგბადი მაქვს, ბევრად ფრადულად შემიძლია, რომ ეს კუნთების შევკუმშო, ხო? ამას გარდა, შიშის გარდა, აღმოჩნდა ძალიან საინტერესო რამ, რომ ამიგდულა სექსუალურ ორიენტაციასაც კი განსაზღვრავს. ანუ ჰომოსექსუალ მამაკაცებში მარცხენა ნახევარსფეროს ამიგდულა უფრო განვითარებული, რომელიც და ისია განვითარებული, როგორც ჰეტეროსექსუალ ქალებში. ეხლა ეს იმას კი არნიშნავს, რომ აუცილებლად თუ ასეა როგორც ქალშია განვითარებული ამიგდულა, ასეა კაცშიც აუცილებლად ჰომოსექსუალი იქნება. მაგრამ თუ ჰომოსექსუალია, აუცილებლად ასე იქნება განვითარებული. ხვდებით ხო რას ვიწახი? ამას გარდა, თქვათ, პარანოიდალური შიზოფრენია, გაგიგიათ ეგეთი დაავადება? Brilliant Mind ხონდა ხი გაქვთ ფილმი? ანუ ხდება რა? რაღაცა ძალიან მომატებული აქვს ეს შიშის გრძნობა, ძალიან გააქტიურებული აქვს ეს ამიგდულა და ხდება რა? რაღაცა არაადეკვატურ, არანორმალურ, არ არსებულ რაღაცებს იგონებს ტვინი და ეს ყველაფერი გამპირობებული იმით, რომ აი შიშის ჰორმონები გამოგეყოფა ბევრი და გაშინებს რაღაცა უაზრო. აი მაგალითად, ჩემი მეგობრის ბებიას დაემართა, ну, ხა ბები არ იყო რომ დაემართა, იქამდე დაემართა, იმიტომ რომ ასაკთან კავშირშია და სადღაც 21 წლის მერე გემართება, უკვე კლინიკური ნიშნები გეტყობა ამ პარანოიდალური შიზოფრენიის. და აი როგორ რაღაცებს აკეთებდა, იცით, თქვა ჭახს რო შეხედა, თქვა რომ ეს ჭაღი აქ არისო და იმისაო, ჩემი რაც იყო ის მოიპარეს და ახალი დაკიდესო. და ეს მოიპარა და დაკიდა მის ირძლის საყვარელმა. და თან ყველაზე მთავარი რა იყო, რომ დედა ჩემს მიყავდა ის საყვარლები იმათთან სახლში. ანუ სრულიად ერთი, იმიტომ რომ ჭახს შეხედა, აი ეს კატასტროფული რაღაცა ჯაჭვი ააგო და რაღაცა ეს ფანტაზიები, იმიტომ რომ რაღაცეების ეშინოდა რომ სახლში ეს ხდება, აი 90-იან წლებში რომ ქურდობები რო ხშირად ხდება და სახლში რო უვარდებიან ხალხს, ანუ კატასტროფა რო ხდებოდა იმ პერიოდში, ეტყობა. კი. ბატონო, რა თქმა უნდა შეიძლება და არსებობს პრეპარატები, რომლითაც ცდილობენ, რომ აი ეს სინდრომი აკონტროლონ. გარაგარი განკურნებადი, მაგრამ ასწავლიან ადამიანებს პრეპარატებთან ერთად, როგორ გაარჩიონ რეალობა და ეს პარანოიდალური შიზოფრენიის გამოვლინება. ამას გარდა არსებობს ესეთი ჰორმონი, პროტენკინაზა C, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ალკოჰოლური და ნარკოდამოკიდებულების ჩამოყალიბებისათვის და ამასაც ამიგდულა განაპირობებს. ანუ გამოიყოფა რაღაცა, წარმოიქმნება რაღაცა, რაც წესით უნდა მაჩერებდეს და არ მინდებოდეს მეტი ამ ალკოჰოლის მიღება, მაგრამ თუ დაზიანებულია ამიგდულა, ეს გამაჩერებელი ბლოკი არ მიკეთდება და სულ მინდება და მინდება ალკოჰოლის მიღება, ხო? რატომ მინდება ეს ალკოჰოლის მიღება? ალკოჰოლი რას აკეთებს? სანამ მოკლავს რას უშვება? აქტიურებს, ხო? და აი აი გააქტიურებულ მდგომარეობაში მინდა რომ მქონდეს ეს ნეირონები, ხო? და აი ეს ქიმიური მდგომარეობა მინდა მქონდეს ორგანიზმში, როცა აქტიურია ეს ნეირონები, ხო? ამიტომ არის რომ ვთქვათ, ქალები იშვიათად არიან აგრესიულები თრიმლავი ნივთიერებების მოქმედების ქვეშ.
ან ალკოჰოლის მოქმედების ქვეშ ქალები ბევრად უფრო იშვიათად ხდებიან აგრესიულები. იმიტომ რომ ქალებში უფრო აქტიურად მუშაობს ეს მარცხენა ემოციური რეაქციების მოფორმირებელი ამიგდალა. კაცები აგრესიულები ხდებიან, სწორედ იმიტომ რომ კაცებში უფრო განვითარებულია აი ეს ნეგატიური რეაქციების მაკონტროლებელი ამიგდალა და აი ალკოჰოლის და ამიგდალას ურთიერთქმედების შედეგად მე ყალიბდება ის რეზულტატი, რასაც ვიღებთ პრინციპში ალკოჰოლური ნივთიერებების მიღების დროს. თუ ჩვენ შემთხვევაში, ჩვენი სახეობის შემთხვევაში, შიში კი ერთ-ერთი ევოლუციურად ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანთვისება გვაქვს, იმიტომ რომ თქვა, მაძლევს ბევრ ადრენალინს და გავრბივარ, ხო? სხვადასხვა ორგანიზმებში სხვადასხვანაირად ხდება შიშის არ ვიცი ფორმირება და შიშის დროს გამოყოფილი ნივთიერებებით ბრძოლა იმასთან, რის მიმართაც ჩვენ შიში გვემართება. ეს არის ერთ-ერთი უნიჟარო ლოგოკინა, რომელიცაც რო ეშინია, გამოიმუშავებს, გამოყოფს აი ესეთ ისფერ ძალიან ლამაზ ნივთიერებას. რაც ჩვენთვის არის, ტაცებელს რო ხედავს. Ну ხედავს რა აქვს, ნო სასეცებით. ხო. არა, ზვიგენები ამით არიკვებებია, შესაბამისად ზვიგენის არაშინი. ანუ გრძნობს რას? ყოველას თავისი მტაცებელი ყავს და ამ მტაცებლის ფორმას გრძნობენ. ფორმას ხედავენ. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ხო. მაგრამ არსებობენ მაგალითად ცხოველები, რომლებსაც იმდენად არ ყავდათ არანაირი ბუნებრივი მტაცებელი, არა, ლომსაც ეშინია. ერთმანეთს ეშინიათ ყველა ვარიანტში. მაგრამ არსებობენ ცხოველები, რომლებსაც იმდენად არანაირი მტაცებელი არ ყოლიათ, რომ საერთოდ შიშის გზნობა არ აქვთ. მაგალითად, აი ძალიან საინტერესოა იმ კონსულებზე, სადაც ადამიანი არასოდეს არ არსებობდა, არსებობენ ცხოველები, რომლებიც ადამიანის აბსოლუტურად არ ეშინიათ. და პირიქით, გავანადგურეთ სახეობები ამოვწყვიტეთ, იმიტომ რომ მათ ჩვენი არ ეშინოთ. და არ გვემალებოდნენ, არ გაგვირბოდნენ. თქვა, ირემა რაღაცა მომენტში ხო ისწავლა, რომ თოფს რო თოფიან კაცს რო დაინახავს გარბის, ხო? ყველა ვარიანტში და თქვა, ირმებზე ნადირობა ერთ-ერთი ხდება ეგრე. დგავენ ამ მულაჟებს და იმ მულას გაურბის და მოდის შენსკენ და შენ მერე ნამდვილი თოფით ხარ იქ ჩასაფრებული, ხო? და არსებობენ ცხოველები, რომელთაც ეს შიში საერთოდ არა. შიშის გარდა არსებობს აი შიშის მსგავსი ემოციებიდან რამოდენიმე ზე მინდა რომ ორი სიტყვით გითხრათ არსებობს anxiety ესეთი ინგლისურად ქართულად ალბათ შფოთვა იქნება რომლის დროსაც ხდება რა გახშირებული გულისცემა სუნთქვის უკმარისობა ტრემორი ანუ კანკალი ხო კუნთები იწყებს ძალიან შეკუმშვას, გულისრევა, ტკივილი გულმკერდის არეში, ვთქვათ, ციებ-ცხელ, ტემპერატურაც კი ეცვლება ორგანიზმს. და აი ეს სიმპტომები შეიძლება გამოწვეული იყოს სრულიად არაადეკვატური გამღიზიანებლით. ანუ გაგიგიათ ეგეთი რაღაცა, ფობიები გაგიგიათ? რა არის ფობია? შიში, ხო? მაგალითად წყლის. მაგრამ ნუ მანდაც გრადაცია ხო არსებობს, რა თქმა უნდა. ეხლა შეიძლება ვიღაცა შეეშინდეს არსებობს ეგეთი ფობიები. ჭიქაში ჩასხმულ წყალსაც კი რო ხედავენ, აი ეს ყველაფერი ემართებათ. ხა ჭიქაში ჩასხმული წყალი რას გიზავს? არაფერს, ხო? არსებობს თქვა სოციალური social anxiety, სოციალური სიტუაციების შიში. ეშინიათ, რომ მოუწევთ ინტერაქცია სხვა ადამიანებთან და აი დღეს ახლა ჩვენთან ერთად აქ რო დასვა ესეთი ადამიანი, გული აუჩქარდება, გული იმდენად უჩქარდებათ, რომ ვერ ეწევა სუნთქვა და შესაბამისად ამოძრავებს სისხლს, რომელიც არ არის გადატუმბავს სისხლს გული, რომელიც არ არის გამდიდრებული ჟანგბადით. და ჰიპოქსია გემართება. და ნუ უბრალოდ გული მისდით და ცუდად ხდებიან, ხო? გაუკონტროლირებელი რაღაცა ნერვული მოქმედებები წარმოიქმნება, პრინციპში ყოველად არაადეკვატური გამღიზიანებლების მიმართ. გაგიგიათ ხო, რა ვთქვათ, კლოუნების შიში არსებობს ესეთი. კლოუნს რო ხედავენ, აი აბსოლუტურ პანიკაში ვარდებიან, ეწყებათ კანკალი და ვეღარ აკონტროლებენ საკუთარ თავს, ხო?
ესეთი დარღვე ფობიები ხშირად ჩდება გარდატეხის ასაკში. და რატო? ჩვენ რო ვიზდებით ანატომია უფრო ხშირად, ბევრად უფრო ჩქარა ვითარდება, ანუ თქვა ჩონჩხი და კუნთები უფრო ჩქარა ვითარდება და აგვიანებს ცოტა განვითარებას ჰუმორული სისტემა. ანუ ის სისტემა, რომელშიც წარმოიქმნება მერე ეს ჰორმონები, რომლებიც უნდა აწესრიგებდნენ პრინციპში ამ ჩვენ რაღაცა დარღვეულ ქიმიურ მდგომარეობას ორგანიზმში. მე მაგალითად 16-17 წლის ასაკში სადღაც დამეწყო კლაუსტროფობია. საშინელი კლაუსტროფობია მქონდა, მეტროში რო ჩავდიოდი, გული ისე მიჩქარდებოდა, რომ ორი წელი მე საერთოდ კატეგორიულად აკრძალე, აღარ შევდი, ცუდად ხვდებოდი უბრალოდ. დღესაც ჩავდივარ იმ მეტროში, არაფერი არ მომდის, მაგრამ იმ მომენტში აცდენილი იყო, მალე გავიზარდე სიმაღლეში, რაღაცა მომენტში უცებ გავიზარდე. და იმ მომენტში აცდენილი იყო ჰორმონალური ორგანოები და დანარჩენი, თქო, ჩონჩხის და კუნთების რაოდენობა და არ ყოფნიდა უბრალოდ ის ჰორმონი, რომელსაც უნდა დაერეგულირებინა ეს ყველაფერი. ოსიდი გაგიგიათ ეგეთ რაღაცა? რა არის? OCD. ხო, და რა ხდება მას? იმეორებს რაღაც ქმედებებს. უწესრიგობას ვერ იტანენ. აი, არიან ადამიანები, რომლებსაც ყავდა ჩვენ ერთი ეგეთი მეგობარი, რომელიც თუ გადაუდგავდი რაღაცას, ხელს ვეღარ კიდებდა იმას. აი, ვარ შეეძლო. და პანიკაში ვარდებოდა და ჩვენ ბოროტები ვიყავით დავცინეთ ხოლმე და გადაუდგავდით რაღაცას, კამს ან რაღაცას და თან მითუმეტეს თუ ხალიჩას გააყოლებდი ამას ხო საერთოდ გვიკვდებოდა და ხდებოდა ცუდად, იმიტომ რომ არეული იყო სახლი. არასოდეს არ დადიოდა რაღაცა დიდ შეკრებებზე სახლში არავისთან. იმიტომ რომ ნუ ბევრი სტუმარი რო არის რაღაცა ჭუჭღენჭიქები რაღაცები, ამაზე ყვდებოდა ჩვეულებრივად, ძალიან ცუდად ხდებოდა. ასე რომ აი ეს ყველაფერი, ეს შიშის მდაგვარი რაღაცა მოქმედებები, ყველაფერი განპირობებული ამ ამიგდულაში რაღაცა დარღვევით, ან შეიძლება მოხდეს გარდატეხის ასაკში, როცა ჩამორჩება ჰუმორული განვითარება და ნერვული განვითარება, იმას რა ქვია, ფიზიკოს, ხო? რამ შეიძლება ეხა ეს რომ გამოიწვიოს, თქვა, გარდატეხის ასაკის გარდა, შეიძლება გამოიწვიოს რაღაცა პრეპარატების, ქიმიური პრეპარატების მიღება. აი რაღაცაზე ვიმკურნალეთ, თქვათ, რაღაცა ქიმიური პრეპარატები მივიღეთ და ამ ქიმიურმა პრეპარატებმა დამიბლოკა ის რეცეპტორები, რომლებიც, თქვათ, რომლების გაღიზიანებაც მერე გამოყოფს ნივთიერებებს, რომლებიც აწესრიგებენ აი ამ ჩვენ დარღვევ დისბალანსს, აწესრიგებენ ჰორმონალურს. შეიძლება სიმსივნის გამო, იმიტომ რომ თირკმელზე და ჯირკვლის სიმსივნეები ხშირად იწვევს, თქვათ, რაღაც ესეთ დარღვევებს. შეიძლება რაღაცა გენეტიკური იყოს, როგორც ვთქვათ, აი მუშიშარი ადამიანების დროს შეიძლება რაღაცა გენეტიკური დარღვევა ჩამოყალიბდეს ისეთი, რომლის დროსაც აი ეს ჯირკვლები არ იმუშავებენ იმ ნივთიერებებს, რომლებიც საჭიროა. შეიძლება სტრესი იყოს უბრალოდ ამ ყოველფრის მიზეზი. ანუ სტრესი რას ნიშნავს? სტრესის დროს რა ხდება? სტრეს რას ვეძახით? ბატონო? არა, ეგ უფრო, ნუ, ხო, გეძინება კიდევაც, მაგრამ ხდება რა, სტრესის დროს აღიგზნება ძალიან ბევრი ნეირონი ერთად და ზიანდება ნეირონებს შორის კავშირები და ირევა, აი ეს ორ ნეირონს შორის ჩაღრილი რო იყო რაღაცა ნივთიერებები, იმერთი კონცენტრაცია იმდენად ირევა, რომ მერე აი ნორმალური მოქმედება ნერვული აღარ ხორციელდება და შესაბამისად შეიძლება თქვა გამოიწვიოს ისეთი დარღვევები, როგორც თქვა თითქმის გავს პარანოიდალურ შიზოფრენიას კლინიკური ნიშნებით, ხო? ეხლა ის გამღიზიანებელი, რომელზეც მე რეაქცია მაქვს, იმის მიხედვით რა გამღიზიანებელია. სხვადასხვანაირ ეფექტს იწვევს ჩემში. თუ ხედველობითი და სმენით გამღიზიანებელზეა ლაპარაკი, ამ გამღიზიანებელზე გამოწვეულ რაღაცა დაზიანებას ჩემ ორგანიზმში, ბევრად უფრო ეს დაზიანებები უფრო სუსტია და რატო? ყოველთვის ხედველობითი და სმენითი გამღიზიანებელი ჯერ თალამუს გაივლის და მერე მიდის ამიგდულაში. ანუ შუალედური რაღაცა ბარიერი მაქვს, ორ ეტაპად ხდება ამ რეაქციის ფორმირება დანახულზე და გაგონილზე.
მარა როცა ყნოსვაზეა ან სივრცით გამღიზიანებელზე ალაპარაკი ისინი ბევრად უფრო მძიმე ეფექტს იწვევენ და რატო პირდაპირ ამიგდულაზე მიდის აიქიდან მოსული სიგნალი ყნოსვითი სიგნალი ამიტომა რომ ფერომონები კი ჩვენ თქვა დავკარგეთ ფერომონების გამოყენების უნარი და იმდენად რამდენადაც სოციალური არსებები ვართ ანუ სხვანაირად წავიდა ჩვენ განვითარება თქვა ფერომონებს იმ ხალხის მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ ცხოველებში სუნით ხვდებიან შიშს. არიან ცხოველები, რომლებიც სუნით გრძნობენ, სულ არის საჭირო მათთვის ვიღაცა დაინახონ, სუნით გრძნობენ, რომ რაღაცა საფრთხე ემუქრებათ და ორგანიზმს სუნზე ბევრად უფრო ძლიერი რეაქცია აქვს და შესაბამისად ესეთ რეაქციების დროს ბევრად უფრო ადვილად შეუძლიათ მათ რომ გადარჩენ და თქვა თავიდან აიჯდონ რაღაცა საფრთხე. ეხლა თუ გავიგეთ იმდენი, რომ არსებობს რაღაცა დარღვევები და ნუ შეიძლება ვთქვა შემეშინდეს ან რაღაცა აღგზნება განვითარდეს თუ გავიგეთ ის რომ აღგზნება ესე გადაეცემა ერთნეირონიდან მეორეს და ამ ყოველფერს რაღაცა ქიმიური საფუძველი აქვს ხო რაღაცა ნივთიერებები იღურება ნეირონებს შორის სიყვარული რა არის მაშინ შიზოფრენია რო ემართებათ ადამიანებს რომელიც არის დაავადება შიზოფრენია გაგიგიათ იმედია შიზოფრენიის დროს დოპამინის კონცენტრაცია არის ესეთი ჰორმონი დოპამინი ამ დოპამინის კონცენტრაცია არის ძალიან მომატებული. როცა ბედნიერები ვართ, აი რაღაცა რო გвихარია, ხო და აი ეს რაღაცა кай ხასიათზე რო ვართ, არსებობს სეროტონინი, ესეთ ბედნიერების ჰორმონია ერთ-ერთი, რომლის კონცენტრაცია მომატებული. აი ეს ანგზაიეტი შიშებზე რაც ვილაპარაკეთ, ხო? წინაზე. ამის დროს ქიმიურად რო შევხედოთ რა არის განსხვავება აი ეს რა ქვია შეშფოთებულ ადამიანს შფოთვიან ადამიანს და ნორმალურ ადამიანს შორის ზუსტად ეს დოპამინის კონცენტრაცია და დაგდებული დეპრესიის დროს კლინიკური დეპრესია როცა დაავადება დეპრესიაზე როცა ლაპარაკი და რომელსაც ნუმერი მკურნალობა ჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ორივე ეს შიზოფრენიის და ბედნიერების დროს მომატებული ჰორმონების კონცენტრაცია არის ძალიან დაბალი ორგანიზმში სიყვარულის დროს რა ხდება? ბედნიერი შიზოფრენიკი რო აიღოთ და ოქსიტოცინი რო დაუმატოთ, ესეც თქვენი სიყვარული, ქიმიურად, ხო? ბიოლოგიურად სიყვარული არის, ბედნიერი შიზოფრენიკი მომატებული ოქსიტოცინის კონცენტრაციით. ანუ რაღაცას რო ამბობენ ხოლმე, რომ შეყვარებული ადამიანი გიჟიაო. ძალიან შორს არ არის ეს. ქიმიურად სიმართლისაგან, იმიტომ რომ ნუ ერთ-ერთი ნაწილი, თქვათ, შიზოფრენიკების მსგავსად დოპამინის მომატებული კონცენტრაცია არის სიყვარულის დროს. ეხლა ეს ჰორმონები ეხლა რას აკონტროლებენ? არსებობს attraction ესეთი რაღაცა, ხო? მიზიდულობა დავარქვათ ამას ქართულად, რომლის დროსაც ხდება რა? აი, ვიღაცა რომ მოგწონთ, ხო? აი რაღაცა მიზიდულობას რო გძნობთ ვიღაცა. არ არის აუცილებელი ხა ეს მაინდამაინც საწინააღმდეგო სქესის ადამიანზე იყოს ლაპარაკი, ხო? შეიძლება ვთქვათ, მადის ძილის დაკარგვა მოყვეს ამ ყველაფერს, ხო? და გულის დიდხანს უნახავ მეგობარს რო ნახულობთ. გული ხო გიჩქარდებათ რო გიხარიათ მისი დანახვა, ხო? ამ ყველაფერს აი ეს დოპამინი და სეროტონინი და ნუ ნორეპინეფრინიც აკეთებენ და იწვევენ მერე თქვათ მადის და ძილის დაკარგვას და გულის შეკუმშვის რითმის მომატებას. თუ მიჩვევაზეა ლაპარაკი, ანუ თუ ლაპარაკია attachment ინგლისურად, ხო? აი ვიღაცა ადამიანთან რაღაცა ემოციური კავშირი გაქვს დიდი ხნის გამო. დაასთან, ძმასთან, დედასთან, მამასთან, ცოლთან, ქმართან არა აქვს მნიშვნელობა, მეგობართან თუნდაც. ამ დროს მიჩვევას განაპირობებს ორი ესეთი ჰორმონი, ის ოქსიტოცინი, მომატებული რო იყოს სიყვარულის დროს და ასევე ვაზოპრესინი. ამას გარდა ეხა სიყვარულზე თუ ლაპარაკობ, ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ასპექტი არის ლასტ რაც არის. ანუ ფიზიოლოგიური ლტოლვა რო გიჩდება და არსებობს ქალური და მამაკაცური ჰორმონები, ტესტოსტერონი და ესტროგენი, რომლის კონცენტრაციები იმატებს ამ დროს და ამას გარდა არსებობს ფერომონები, ხო, რომლებიც, თქვათ, ჩვენთან ახლა იმდენად აქტიურად აღარ, მაგრამ თქვათ, სხვა ცხოველებში ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ აი ეს ყველაფერი ჩამოყალიბდეს კიდევაც. ეხლა
ამდენი რამე გვემართება, ხო? რაღაცა ძილის, მადის, ანუ საჭმლის მომნელებელი სისტემაა ჩართული, სგუს სიზარდის სისტემაა ჩართული, ნერვული, უმაღლესი ნერვული მოქმედებაა ჩართული. რაზე? გამღიზიანებელი არის ვიღაცა, აი სადღაც, რომელიც არ გეხება, რომლის ჩვენ უკვე ხა სადღაც, რო ვერ ხედავ და ის თავის სახში როა და შენ რო შენ სახში ხარ, სუნს და რაღაცას ვერ გძნობ, ანუ Skype-ითაც რო ვერც ხედავ და რო გეფიქრება და ღამე რო არ გეძინება. ხო? ანუ აი ამ ხელა ფიზიოლოგიური, ანატომიური, ან ჩვენი ანატომიაში, ფიზიოლოგიაში ცვლილება ხდება რაღაცა გარე გამღიზიანებელზე, რომელსაც ჩვენთან პრინციპში არანაირი კავშირი არ აქვს. ახლა ამას რო ლექციას რო ამზადებდი, სუპიროვად რო ამზადებდი ამ ლექციას, ხო? ეს ყველაფერი რო წავიკითხე და ნუ მე ფერომონებზე რო გადავედი, იმიტომ რომ ხარ არა ვარ მე ფერომონების სპეციალისტი, რა ვიცოდი, დავიწყე კითხვა და ნუ ვკითხულობდი ასეთ რაღაცას, რომ შეიძლება სოციალურად ჩვენთან არანაირ კავშირში მყოფ ადამიანთან, ანუ ჩვენ ხო ხა სოციალური არსებები ვართ იმისთვის, რომ ვიღაცა შეგიყვარდეს, უნდა გაიცნო, ხო? ერთი ნახვით შეყვარება. მე ვთვლიდი, რომ არ არსებობს და ერთი შეხედვით არ შეიძლება ვიღაცა სხვაზე გაგიჩნდეს აი ესეთი სერიოზული ფიზიოლოგიური რეაქცია, ხო? და არ შეიძლება რაღაცა გარე გამღიზიანებელმა ჩემში ჰორმონების კონცენტრაცია შეცვალოს. მე თვითონ ახლა იმას ვერ დავაბრაებ, რომ გარდატეხის ასაკში ვიყავი და არი ხე ჰორმონული სიტუაცია მქონდა არეული და რაღაცა. მე თვითონ დამემართა ესეთი რამ. ერთხელ ნახე ის ადამიანი სადღაც აი ესე, მეორეს რო დავინახე, აი ესე რო დავჭექი, საკუთარ თავს ვეუბნებოდი, რომ ადექი ხა ცუდათ ახარ. კუნთები ვერ დავიმორჩილე საკუთარი. აი ესე ვიჯექი გაშეშებული და ვერ ვმოძრაობდი. გული იმდენად ჩქარა მიცემდა, რომ მართლა ფიზიკურად ცუდათ, ისე ცუდათ მახსენდება ხა. ძალიან ცუდად გავხდი და ვერაფერი თავს ვერ უშველე. სანამ აი ეს გამღიზიანებელი არ მომშორდა და არ წავიდა, ის თავის ფერომონებიან რაღაცეებიან არ ვიცი რა იყო, სანამ სკამიდან ვერ ავდექი. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ, ჩვენ ევოლუციურად დავკარგეთ და აი ამდენ პარტნიორს ესე ჩვენ აღარ ვარჩევთ, ხო? არ ვარჩევთ პარტნიორს რაღაცა ფერომონული რაღაცა კომუნიკაციებით, ხო? მიუხედავად ამისა, დღემდე არის შემორჩენილი თუნდაც ჩვენ სახეობაში ის, რაც თქვა, გლებში დღემდე ძალიან აქტუალურია. პარტნიორს როგორ არჩევს მგელი? ხროვაში არ არჩევს ყველაზე კარგ მონადირეს, არ არჩევს ყველაზე ძლიერს. შეიძლება არჩიოს აი ძუმ ერთ-ერთი ყველაზე სუსტი მგელი, იმიტომ რომ მასთან კონდეს აი ეს რაღაცა ფერომონული კავშირი და ამის საფუძველზე დაუკავშირდნენ ერთმანეთს და ნუ მერე ეყოლოთ რაღაცა შთამომავლობა, ხო? ჩვენთან სამწუხაროდ ეს აღარ ხდება, იმიტომ რომ ალბათ ბევრი უფრო ჯანსაღი შთამომავლობა გვეყოლებოდა, რომ ვახერხებდეთ იდეალური პარტნიორის შერჩევას, ქიმიურად იდეალური პარტნიორის შერჩევას, მაგრამ ჩვენთან, ვთქვათ, ჩვენ სახეობაში რაღაცა სხვა ფაქტორები ჩაერთო ამის გადანაწილებაში და სხვანაირად მიდის ამბავი. ეხლა ხდება რა? ეს ყველაფერი ხდება რატო? იმ ოქსიტოცინსაც, იმ დოპამინსაც და სეროტონინსაც აქ საკუთარი რეცეპტორები. როცა ეს ჰორმონი წარმოიქმნება, გვაქვს ამ ჰორმონის შესაბამისი რეცეპტორი და ხდება აგზნება. როგორც კი ჰორმონი წარმოიქმნება, ნეირონს აღიზიანებს ეს ჰორმონი და რთავს ამ ნეირონში ნერვული იმპულსის მომშაობას. ანუ რთავს დენს თავს ფაქტიურად ეს ჰორმონები, იმიტომ რომ მათ აქვთ თავისი გარკვეული რეცეპტორები. მოძრაობს ხო ეს ელექტროული იმპულსი, დაგროვდება აქ სხვადასხვა სიხშირის იმპულსზე, სხვადასხვა ჰორმონი გროვდება, სხვადასხვა ცილა კეთდება, ხო? გაკეთდება ეს ცილები, რაღაცა კრიტიკულ კონცენტრაციას მიაღწევს, გადმოიღრება და არსებობს მათი შესაბამისი რეცეპტორები, რომლების გაღიზიანებაც ხდება მერე. კაი. სეროტონინის, აი მარტო ცალკე სეროტონინს რო შევხედოთ, ხო? იმიტომ რომ ნახეთ, რომ თქვათ, სიყვარულში, სიყვარულის ფორმირებაში, რასაც ჩვენ სიყვარულს ვეძახით, ძალიან დიდ მნიშვნელობას იწევს. სად უნდა იყოს ახლა ამისი რეცეპტორები, რომ ამხელა ეფექტი მოახდინოს, ფიზიოლოგიურად შემიცვალოს მდგომარეობა ორგანიზმში, ხო? ტვინში მაქვს რეცეპტორები თითონ ნეირონებზე.
მაგ სისხლში ეს სეროტონინი და ასევე ნაწლავებში მაგ სეროტონინის რეცეპტორები. ასე რომ, აი ის რომ მადის ცვლილებას იწვევს სეროტონინის კონცენტრაციის ცვლილება ძალიან ადვილად ახსნადია, იმითი რომ წარმოიქმნა სეროტონინი. გაღიზიანდა ნაწლავში რეცეპტორი. აღარ მიდის იქიდან სიგნალი, რომ ჭამე, იქ უკვე რაღაც აქტიურია ეს ცენტრები და შესაბამისად მარდა მეცვლება, ხო? და ასევე ძალიან საინტერესოა, რომ ამ სეროტონინის რეცეპტორების რაოდენობა ფიზიკურად რამდენი ცალია ეს რეცეპტორები. ქალის და კაცის ტვინში არის განსხვავებული. ქალებს ტვინში ბევრად უფრო გახსოცთ პიორზე, რა ვიცი, რომელიმე თუ წაიკითხეთ მაგდენი, რომ ბევრად უფრო მეტი იყო ექსპრესია გენების ქალის ქალში, ხო? ანკაც დაახლოებით იგივე ხდება, ბევრად უფრო მეტია ეს სეროტონინის რეცეპტორი და ბევრად უფრო ემოციურები ვართ შესაბამისად ქალები და ამას პრინციპში ვერსად ვერ წავალთ ეს ცილები რეცეპტორები გვიზის. ეხლა ეს ოქსიტოცინი ვინ არის? ერთმა რაღაცამ რო ბედნიერი გახარებული შიზოფრენიკი უცებ შეყარებულ ადამიანად გადააქცია და არც შიზოფრენიაზე ეკლაპარაკი და არც არაფერზე, ხო? რაღაცა სრულიად ახალი ფიზიოლოგიური მდგომარეობა დადგა. ოქსიტოცინი არის ესეთი მოლეკულა, ორგანული მოლეკულა, რომელიც სინთეზირდება, იყიდება და გამოიყენება ძალიან აქტიურად თუნდაც მედიცინაში. ხო? აი, დამაჩქარებელი შობიარობა რო რთულდება, დამაჩქარებელი გაუკეთესო, გაგიგიათ რომ ვინმეს ეთქოს. ანუ შეიძლება მოხდეს რა? შობიარობის დროს საშვილოსნოს შეკუმშვები შეიძლება გაჩერდეს და შეწყდეს შობიარობა. ამ დროს ოქსიტოცინის ინექციას აკეთებენ და იმიტომ რომ ოქსიტოცინის რეცეპტორები არის საშვილოსნოს კედელზე, ხდება მათი აღზნება, იწყებს საშვილოსნო ისევ შეკუმშვას და გრძელდება შობიარობა. ანუ დამაჩქარებელი ერთ-ერთი არის ოქსიტოცინი. ეს არის დედის ჰორმონი, რომელს რეცეპტორებიც არის გულზეც და არის საშვილოსნოზეც და არის სისხლშიც. ძალიან ბევრ რაღაცაზეა პასუხისმგებელი, თუნდაც ჭრილობის შეხორცებაზე, იმიტომ რომ ევოლუციურად გვჭირდებოდა რომ შობიარობის მერე დაზიანებები მარტივად აღგვედგინა. და ის, რაც შობიარობას იწვევს, პლუს ამასთან ერთად აკეთებს აღდგენასაც, შეხორცებასაც უწყებს ხელს, ხო? აძლიერებს შიშის იმას გრძნობას ამცირებს და ზდის მიმდობობას. რა ვიცი, როგორ ნდობას აძლიერებს, ხო? ამას გარდა ძალიან საინტერესო რაღაცა, აუტიზმი არ ვიცით რა არის დღემდე, არ ვიცით რა იწვევს, არ ვიცით გენეტიკურია, არ ვიცით ჰორმონალურია, არ ვიცით რაღა როგორია, დაბადებამდე მუცლადყოფნის დროს როდის ჩდება, არ ვიცით, მაგრამ აუტიზმის დროს ტვინში აქტივობაა გაზრდილი და მომატებულია ოქსიტოცინის კონცენტრაცია. და ამიტომ არის რომ აუტისტებს აქვთ ხოლმე ერთი მიმართულებით, მაგრამ სხვაზე ბევრად უფრო განვითარებული რაღაცა კონკრეტული რაღაცა უნარი. არ ვიცი, ყავთ აუტისტი გარშემო ვინმეს? ჩემს მეგობრებში ორს ყავს ესეთი წვავე აუტისტური სპექტრის ბავშვი და ორივეს რაღაცა ძალიან განსაკუთრებული ნიჭი აქვს. და ამას გარდა, აი აუტისტებს რა ახასიათებს ძალიან? აგრესიულები რა, ჰიპერაქტიულები არიან ის ბავშვები. აი თქო დარბიან, მონოტონურად იმეორებენ რაღაცა ერთი და იგივე ქმედებას. ეს ყველაფერი ხდება, იმიტომ რომ ერთ-ერთი განმანპირობებელი არის ის, რომ ოქსიტოცინი აქვთ მოშლილი, ხო? ეს არის იმ ოქსიტოცინზე ლაპარაკი, რომელიც პერიფერიულ ნერვულ სისტემაში გამომუშავდება, არა ტვინში. ტვინში გამომუშავებული ოქსიტოცინი დედობრივ გრძნობების ჩამოყალიბებას უზრუნველყოფს. ანუ ის, რომ დედასა და შვილს შორის ემოციური კავშირი არსებობს, არის ოქსიტოცინის დამსახურება, ხო? ამას გარდა, ჩვენ ტვინში გამომუშავებული ოქსიტოცინი რთავს მუცლადყოფნის დროს ბავშვის განვითარებისას ნეირონების ჩამრთველია, გამაუქტირებელი, იმიტომ რომ უჯრედი რო კეთდება, მარტო ეს საკმარისი არ არის. იმ უჯრედმა უნდა დაიწყოს მერე იმპულსის გატარება, აღგზნება უნდა მოხდეს იქ და ამასაც აკეთებს ოქსიტოცინი, ხო? დღესდღეობით ეს ფოტო ამაზონიდან მაქვს ამოღებული, სამწუხაროდ თავი არ უჩანს.
ი შეგიძლია იყიდო ჩვეულებრივად ეს ქიმიურად სინთეზირებული ოქსიტოცინი, ცხვირში შესასხურებელია და ანტიდეპრესანტად გამოიყენება, იმიტომ რომ აი თქვა აგზნებადობას ამცირებს, ნდობას ზრდის და შიშის აი შიშის რეცეპტორების დამთრგუნველია პრინციპში. ნარკოტიკად ვე აზრი არა აქვს, იმიტომ რომ ნარკოტიკული ხო აი ნარკოტიკულ დამოკიდებულებად რაც შეიძლება გამოიყენოთ, ანუ ენდორფინი, მაგაზე აუცილებლად მორფინისნაირი რაც არის. მორფინი არის ერთ-ერთი ყველაზე ფართო გავრცელებული და ძლიერი ნარკოტიკი. იმისი მსგავსი ჩვენ გვაქვს და მოგიყვებით ამაზე აუცილებლად, მაგრამ ერთი რაღაცა მინდა კიდე რომ მოგიყვეთ, ოქსიტოცინი ასევე მუშაობს машин როცა უნდა გავითვალისწინოთ машин როცა ვლაპარაკობთ სახეობის მონოგამიურობაზე ან პოლიგამიურობაზე, ანუ ერთგულებაზე. აღმოჩნდა, რომ ოქსიტოცინი და მეორე ჰორმონი არსებობს, ესეთი ვაზოპრესინი, რომელიც აკეთებს რას? არაფერს ვითომ ისეც უჯრედებში წყლის შეკავებას უზრუნველყოფს. ანუ წყლის მოლეკულები შეუძლია დაიკავშიროს და გააჩეროს უჯრედში წყალი. ამ ოქსიტოცინის და ვაზოპრესინის თანაფარტობა აღმოჩნდა, რომ განსაზღვრავს სახეობა მონოგამიურია თუ პოლიგამიური. შეამოწმეს როგორ? ესენი არიან პრერიის მგლები, ქვიათ, არიან პატარა მგლები. ეგრე ქვია prairie wolf. რომელიც არის პატარა მღრნელები და არიან ერთ-ერთი ყველაზე უფრო ერთგული სახეობა ცხოველების, ძუძუმწოვრების დედამიწაზე და ცხოვრებაში ყავთ მხოლოდ ერთადერთი პარტნიორი და ეს პარტნიორი თუ დაეღუპათ თვითონაც კვდებიან. იმდენად ემოციური კავშირი მათ შორის იმდენად ძლიერია. თქვა ეხა პინგვინები და ვიღაცები თავს არიკლავენ, ხო? ну акцелებენ ცხოვრებას, მაგრამ სხვა აღარ უყარდებათ. ესენი კიდე უფრო შორს არიან, ან თავს იკლავენ უკვე. შეამოწმეს ახლა ოქსიტოცინ ვაზოპრესინზე როგორ აღმოაჩინეს, რომ დამოკიდებულია ეს მონოგამია პოლიგამია, ყველაზე მკეთრად გამოხატულ მონოგამებს. ამათ აიყვანეს შეყვარებულ მდგომარეობაში მყოფი დედრი და მამრი და ჩასვეს გალიაში რამოდენიმე სხვა მდედრთან ერთად. არანაირი რეაქცია ამ სხვა მდედრებზე არ ქონდა მამს, უვლიდა, საჭმელი მოქონდა, ამ თავისი მდედრის გვერდზე იყო და გაუკეთეს მერე წყლის შემაკავებელი ჰორმონის ინექცია. გაუკეთეს მექანიკა. დავიწყდა ეს თავისი ერთადერთი სიყვარული. კი ბატონო, აიშვა, ნუ ძალიან სავალალოდ დამთავრდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ დედრმა ხო, თავი მოიკლა არა, მოკვდა, იმიტომ რომ თქვა მადა აღარ ქონდა, აღარ ჭამდა და ნუ ბოლოს მოკვდა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩვენთანაც ადამიანებში და ნებისმიერ ძუძუმწოვარში ამ ორი ჰორმონის ურთიერთთის მიმართ, ერთმანეთის მიმართ კონცენტრაცია განსაზღვრავს მონოგამიურები ვიქნებით თუ პოლიგამიურები. ჩვენ როგორც სახეობა ადამიანები ვართ მკეთრად გამოხატული პოლიგამები. როგორც თანაფარდობა გვაქვს ისეთი, მეტი ნაკლებზე არ არის. აი თანაფარდობა უნდა გქონდეს და ვარიაცია ამ თანაფარდობის უნდა ხდებოდეს რაღაცა გარკვეულ მონაკვეთში. რაღაც მარჯინი უნდა გქონდეს რაღაც. იმის თქმა, რომ კაცები პოლიგამები არიან და ქალები მონოგამები არიან, არის მარაზმი, იმიტომ რომ ზოგადად სახეობა ვართ პოლიგამიური და როგორც მდედრობით ისე მამრობით ინდივიდები არიან პოლიგამები და ერთი კიდე საინტერესო ექსპერიმენტი მინდა მოგიყვეთ. ქალების ჯგუფი აიყვანეს, საკონტროლო ჯგუფი, აი ესეთ რაღაცა 25-დან 35 წლამდე ასაკის ქალები და ანახეს ერთი და იგივე მამაკაცის ფოტოს რამოდენიმე ვარიაცია. ანუ ერთი კაცის სახე აიღეს და გახადეს ეს კაცი მაქსიმალურად ანდროგენული, ანუ მაქსიმალურად ბევრი რო გამომუშავებოდა ტესტოსტერონი, ხო? ანუ მამაკაცური ჰორმონი რო ბევრი აქვს. რა ხდება, თქვა, ყბები აქვს, განიერი თმის საფარველი აქვს უფრო მეტი. რაღაცა კისერი აქვს განიერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ვარიაცია გააკეთეს, რამოდენიმე ფოტო, აი ცოტა უფრო ნაკლები, ცოტა უფრო ნაკლები, ცოტა. ბოლოში არის წარმოიდგინეთ, აი პატარა პრინცის ტიპაჟი, მაქსიმალურად აი მინიმალური რაოდენობა რო ქონდა უკაცრავად ტესტოსტერონის ისეთი, ოღონდ ერთი და იგივე მამაკაცის სახე შეცვალეს ოდნა. და ანახეს ამ ქალების ჯგუფს. და კითხეს პირველი კითხვა რა, რომ ერთჯერადი სექსუალური კავშირისთვის აი ამ სპექტრიდან ვის აირჩევთით?
Ну, ახლა იმას რომ თავი დაანებოთ, რომ ის იმ პოზაში დაგინ რას ლაპარაკობ მე, ოჰო, როგორ მეკადრება. ამას რომ თავი დაავანებოთ, როგორ ფიქრობთ, რას იტყოდნენ? ვის აირჩევდნენ? აი, რო წარმოიდგინე, რომ ქვევით არის ერთ მხარეს თუ ხატრულ ლიტერატურაში გამოვიყენებთ, დავიხმართ, ერთ მხარეს არის პატარა პრინცი და მეორე მხარეს არის ტარზანი. ვის აირჩევდნენ? ტარზანი აირჩი აბსოლუტურად სულყალა. ერთჯერად სექსუალურ ურთიერთობას როგორც კი მიდგა საქმე, რო კითხეს, ეგრევე ყველა მაიჩი ეს ტარზანი. ეხლა მეორე კითხვა კითხეს. ოჯახის ხო? ოჯახის შექმნისთვის აქედან ვის აირჩევდითო? როგორ ფიქრობთ რა უპასუხეს? თლათ აი ეს არა, მაგრამ სპექტრის აი იმ ბოლოს, სადაც ტესტოსტერონი არის დაბალი. როგორ ფიქრობთ რატო? ერთი და იგივე კაცის სახეა, ანუ ის რო ფიზიკურად ის უფრო მოგწონს, ეს უფრო მოგწონს, არა, ერთი და იგივე ადამიანის სახეა. უბრალოდ ჰორმონის რა კონცენტრაცია აქვს სხვადასხვა და შესაბამისად, ნუ რაღაცა და ფოტოზეა. ხდება მანდ მარტივი რამ. ის რითი არჩია გეტყვით. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ამაზე არ ვფიქრობთ. რო დღეს ჩვენ ქმედებებს ეს პრინციპში ვთვლით, რომ არ უდევს სარჩულად, ერთჯერადი ურთიერთობისთვის ყველამ აირჩია ის, ვისთანაც დიდი შანსი აქვს, რომ ნაყოფიერი შთამომავალი გეყოლოს. სადაც ტესტოსტერონი მაღალია, სქესობრივი ჯანმრთელობა უფრო დიდია, შესაბამისად უფრო დიდი შანსია, რომ შთამომავალი გეყოლოს. ახლა ის ქალები სულ არ ფიქრობდნენ, რომ იმ ერთჯერადი სურათზე დანახული ფშვილი რა არა, ხო? მაგრამ ევოლუციურად ჯერ კიდე გვაქვს ეს ჩადებული, რომ რაც უფრო პატარა შანსი, რომ შვილი გეყოლოს, მით უფრო ისეც ირჩევ, ანუ ერთჯერადი ურთიერთობისთვის ყოველთვის ირჩევ ისეც, ვინც დიდი შანსია, რომ შვილი გაგიჩინოს. ეხლა მეორე მხარეს მაშინ ოჯახის შესაქმნელად რატო აირჩიეს ნაკლებ ტესტოსტერონიანი? იმიტომ რომ ამას ამ დროს ერთვება არსებობს ესეთი რაღაცა nesting syndrome. იქ სადაც ტესტოსტერონი ბევრია, იმ ინდივიდმა, იმ მამრობითმა ინდივიდმა, იცის რომ მას არ ჭირდება დიდად თავისი გენეტიკური მასალის დაცვა. მან იცის რომ შეუძლია რენდომად ამ თავის გენებს მისცეს დიდი შანსი რომ გადარჩენ. მაგრამ იქ სადაც ტესტოსტერონი ნაკლებია და სადაც შანსი იმისა რომ ერთჯერადი ურთიერთობიდან, თქვა, ერთჯერადი კონტაქტიდან შვილი გაჩნდეს არის ნაკლები. იქ ირთვება სხვა რეფლექსი. იქ ირთვება აი ამ თავისი გენეტიკური მასალის დაცვის რეფლექსი. და იმათ ჭირდებათ, რომ თუ ეყოლა შვილი, იმ შულს კარგად მიხედოს, რომ თავისი გენები გადარჩეს. აი ხა რაღაცა ისეთ ძალიან სოციალურ რაღაცებს ველაპარაკობთ, ხო, პრინციპში. მაგრამ ევოლუციურად ამას ძალიან მარტივი ახსნა აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვთვლით, რომ ხა აღარა ვართ ცხოველები და რაღაცა მაღალი მატერიებით სახელმძღვანელობთ და რაღაცა, ხო? არა, გენეტიკური მასალის გადარჩენა ძალიან მნიშვნელოვანია დღემდე ჩვენთვისაც, როგორც მამრობით, ისე მდედრობით ინდივიდებში. იმ ქალმაც აარჩია ისეთი, რომელიც მაქსიმალურად მეტ ენერგიას დაახარჯავდა აი იმ მათ შვილებს, რომლებიც, თქვა, ხანგრძლივი თანამცხოვრების პირობებში ეყოლებოდა და მაქსიმალურად თავის რესურსს ჩადებდა, დიდვადიან რესურსს ჩადებდა, ისეთი ტიპაჟი არჩიეს, ხო? ეხლა რაც შეეხება აი ენდორფინს, რომელზეც ოქსიტოცინზე იმ შემთხვევაში ეს მუშაობს ოქსიტოცინ ვაზოპრესინის თანაფარდობა. ეხლა ეს ბოლონაწილში მინდა ჩვენ საკუთარ ენდემურ მორფინზე მოგიყვეთ, რომელსაც ვაკეთებთ ჩვენ თვითონ ჩვენივე ორგანიზმში, საკუთარ ნარკოტიკს ვიკეთებთ ფაქტიურად და ენდორფინს აქ პრინციპში იგივე ფუნდამენტური დატვირთვა და მნიშვნელობა და ფუნქცია, რაც მორფინს აქ. ტკივილგამაყუჩებელია. ჩვენ თვითონ ვიკეთებთ ტკივილგამაყუჩებელს ორგანიზმში და ამას გარდა ენდორფინები თუნდაც სტრესს ამცირებს, მაგრამ ბევრად უკეთესია ვიდრე მორფინი, იმიტომ რომ ამ ყველაფერთან ერთად იმუნიტეტს აძლიერებს, თქვათ, ხო? და თქვათ, დაბერების პროცესსაც კი ამცირებს. დაბერება, ბიოლოგიურად დაბერება რას ნიშნავს?
კი არ კვდება, აი ის დამცავი კაფსულა, რაშიც დნმ-ია გახოლი, ის იცვითება. აი ამ ცვეთას უშლის ხელს ენდორფინები პრინციპში. იც ხო, აი განყოფების დროს ნაკლები და ნაკლები ხდება, მართლა იცვითება. ვიდან 12 ჰერცამდე სიხშირის ელექტროული იმპულსი რო გადის ჩვენ ნეირონებზე, ამ დროს, აი მოძრაობის დროს გახსოვს, რომ ილექებოდა რაღაცა ქიმიური რაღაცები რო წარმოიქმნებოდა, ხო? 8-დან 12 ჰერცამდე როცა არის ეს ელექტროული იმპულსი, მაშინ წარმოიქმნება ენდორფინები. ეხა, რომლებიც თქვათ წარმოიქმნება როდის? ჯერ ერთი წარმოიქმნება ჰიპოფიზში და ჰიპოთალამუსში და აქ თავისი რეცეპტორები რახან ნეირონებზე წარმოიქმნება, იქ ქიმიური ნივთიერება ერთი რო გადმოიღრება, შემდეგზე რო გადავიდეს, ყოველანში რეცეპტორი უნდა ქონდეს, ხო? იმდენად გავს ხალხო ერთმანეთს ენდორფინი და მორფინი, რომ მორფინი აღიზიანებს, ჯდება იმ რეცეპტორებში, რომლებშიც უნდა ჩაჯდეს ენდორფინები. ანუ ერევა ორგანიზმს და იმ რეცეპტორებს აჭერინებს მორფინს, რომელსაც იჭერდნენ ენდორფინები. რატო ხდება, რომ ნარკოდამოკიდებულ ადამიანებს, აი პირველადი ნარკოტიკის მოხმარების შემდეგ იგივე სიტუაცია რომ მიიღონ, ანუ იგივე ეიფორი მდგომარეობაში რომ იყვნენ, ხო? кайფი ისეთივე რო ქონდეთ, მარტივად რო გითხრათ. ჭირდებათ დოზის გაზდა. ენდორფინები არ მუშაობს გარდა იმდენად, რამდენადაც ეს არის ქიმიური ნივთიერება და არ არის ბუნებრივი და თლა ზუსტად ენდორფინი არ არის. რასაკეთებს იცი? ჯდება ამ ენდორფინის რეცეპტორებში და ბლოკავს. აზიანებს ამ რეცეპტორებს. და ყოველ ჯერზე გჭირდება მეტი და მეტი რაოდენობით მიღება აი ამ ნარკოტიკული ნივთიერების, რომ ეყოს და იპოვოს მეტი და მეტი თავისუფალი დაუზიანებელი რეცეპტორები. მიჩვევასაც მაგიტო იწვევს, იმიტომ რომ ჭირდება ორგანიზმი ითხოს აი მეიფორიო მდგომარეობას და ჭირდება მეტი და მეტის მიღება, რომ აი მდგომარეობის გამეორება შეძლოს. მაგრამ მორფინი, ნუ მექანიკურად აზიანებს ან რეცეპტორებს, კი ბატონო ეს რეცეპტორები რაღაცა დროის მერე აღდგება და გაკეთდება, მაგრამ ამას ძალიან დიდი დრო ჭირდება და ცუდი რა არის? იწერება. იმახსოვრებს აი იმ ტვინი იმახსოვრებს აი იმ აგზნების მდგომარეობას და სურვილი გიჩდება რომ გაიმეორო ეს აგზნების მდგომარეობა. მაგრამ არ გჭირდება ეს მორფინი პრინციპში, რატო არ აი თქვა მორფინს რისთვის იყენებენ? ნარკოდამოკიდებულებას და აი დამოკიდებულება კიდე ცოტა რთული თემა. ტკივილ გამაყუჩებლად ხმარობენ, ხო? რატო არ რაღაცა მომენტის მერე მორფინიც კი აღარ აყუჩებს ტკივილს? იმიტომ აზიანებს იმ რეცეპტორებს. აღარ ხდება აი იმ სიხშირის ტალღების გავრცელება, აღარ ხდება იმ ნეირონების აღგზნება და აღარ ხდება ამ ენდორფინის გამომშვება, რომელიც თქვათ მერე ტკივილს გააჩერებდა. ხო, ნახეთ, რომ ტკივილ გამაყუჩებელი ფუნქცია ენდორფინსაც აქვს. ნორმალურ მდგომარეობაში ორგანიზმში ენდორფინები გამომშავდება და გამომშავდება მაგალითად ცხარე საჭმელის ჭამის დროს. იცით ხო რომ რეცეპტორები გვაქვს, გემოს რეცეპტორები და სხვადასხვა რეცეპტორები სხვადასხვა გემოს აღიქვავს. როცა ღიზიანდება ცხარეს აღქველი რეცეპტორი, იქიდან ნერვული იმპულსი ზუსტად ამ 8-დან 12 ჰერცის სიხშირის ტალღებით ვრცელდება და შესაბამისად იწვევს მერე იმას, რა ქვია, ენდორფინის გამომუშავებას. ვარჯიშის დროს, აი ვარჯიშის დროს იღლები, მაგრამ აი კარგ ხასიათზე ხარ ყოველთვის, ხო? ბევრად უფრო უკეთეს ხასიათზე ხარ. რაღაცა გონია, მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკური დატვირთვა გაქვს, გონია, რომ დაისვენე, ხო? ნახევარ საათიანი მონოტონური კუნთის კუმშვა იწევს ზუსტად აი 12-დან 8-12 ჰერცის სიხშირის ტალღების წარმოქმნას და შესაბამისად ენდორფინის გამომშავებას. იგივეს აკეთებს შოკოლადი. შოკოლადში, ნამდვილ შოკოლადში არის აი ეს ნივთიერებები, რომელსაც შეუძლია კონკრეტულად ისეთი რეცეპტორების გაღიზიანება და ისე გაღიზიანება ამ გემუნების რეცეპტორების, რომ იგივე ტალღის სიხშირე წარმოიქმნას და გამოიყოს ენდორფინი, ხო? ასე რომ, ჩემო საყვარლებო, პატარებო და კარგებო, შოკოლადები ჭამეთ. დაცდაგირიგეთ, კიდე აიღეთ თუ გინდათ. ივარჯიშეთ, ცხარე საჭმელსაც
ზომიერად, მაგრამ მიეტანეთ და გამოიმუშავეთ საკუთარი ენდემური მორფინი. შემდეგ კვირაშიც გეოდებით ამავე დროს ერთად ორივე ჯგუფს.